საქართველოს ძირითადი მონაცემებისა და მიმართულებების დოკუმენტს დონორი და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების რეკომენდაციებით შეიმუშავებენ. Ფინანსთა მინისტრმა დიპლომატებთან და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართა და მათი მხრიდან გამოთქმულ რეკომენდაციებსა და წინადადებებზე იმსჯელა. დოკუმენტი ქვეყნის გრძელვადიანი განვითარების სტრატეგიას გულისხმობს მუშაობის პროცესში ჩაერთვება ყველა სამინისტრო, აგრეთვე ექსპერტები და სამოქალაქო სექტორი, რათა ქვეყნის სტრატეგიის ამსახველ საბოლოო ვარიანტში გათვალისწინებული იყოს ყველა დაინტერესებული მხარის წინადადება და მოსაზრება. Დოკუმენტის პირველადი ვარიანტი საზოგადოებისთვის 2 თვეში გახდება ცნობილი. Ჩვენ წარვუდგინეთ ჩვენი მოსაზრებები სტრატეგიასთან დაკავშირებით თანამშრომლობაზე და ძალიან აქტიური იყო აქტიურები იყვნენ ჩვენი დონორები, ორგანიზაციები, ისინი მზად არიან ჩაერთონ ამ საქმიანობაში და კოორდინირებულად ჩვენ იმედი გვაქვს რომ მნიშვნელოვან დოკუმენტს დავდებთ. Გარდა ამისა გავაგრძელებთ ორ მხრივ შეხვედრებს იმისათვის, რათა კონკრეტული საკითხები განვიხილოთ. თავრობისგან ქვეყნის განვითარების სტრატეგიაზე მუშაობის რეალური ინტერესი დავინახეთ. დონორები მივესალმებით აღნიშნულ ინიციატივას და მზად ვართ განვიხილოთ დონორთა კოორდინაციის საკითხი, რამე თუ მოხდეს ქვეყანაში პროექტების უფრო ეფექტური განვითარება.